დღეს დაანონსებული მარში და მასში ჩატარება მიმაჩნია ბიზნეს შეუდომას. იგეგმებოდა მართლმასშტაბიანი სამოქალაქო დაპირისპირება, რაშიც უნდა მომხდარიყო საპოლიციო ძალების ჩართულობა და სახელმწიფოს ეს ჩვენს არ დავუშვათ. რაც მოხდა, უნებრო კიდევ მეორე. თუ არის ძალიან ცუდა სამწუხარო. მაგრამ მე მინდა ყველა შევახსენო. ზალადობა რეგულარულად ხდება ყველგან და ყველა ქვეყანაში. დიახ, ჩვენ საუბრობთ ახლა ძალიან ფუნდამენტურ ღირებულებაზე, რაც არის ადამიანის უფლებები, ხო? ჩვენ ვერ შეუძლებელია ქვეყნის ეკონომიკა, ბიზნესი, განვითარება, კეთილდღეობა წარმოვიდგინოთ აი ამ ფუნდამენტური ღირებულების გარეშე. პრაქტიკულად ჩვენი სახელმწიფოებრიობა კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. ჩვენ არ აგვაქვს სამართლიანი არჩევნები, არ აგვაქვს დამოუკიდებელი სასამართლო და არ აგვაქვს დაცული და თავისუფალი მასმედია. ჩვენს ევროპელ ინვესტორებთან ერთად განვიხილავდით თითქმის 60 მილიონი დოლარის პროექტების ბეჭს. ეს ახლა ლოჯისტიკას, დეველოპმენტს. დღეს ფაქტურად რაც ხდება, ხო, ამ ფრთხილი ოპტიმიზმის სივრცესაც კი აღარ ტოვებენ. ამას უყურებს რა თქმა უნდა მთელი სოფლიო. კი. და ამას უყურებენ ამაცურის ინვესტორებიც და ინვესტორების საკონსულტაციო კომპანიები. რა თქმა უნდა, ის მოქმედებს ქვეყნის საინვესტიციო კლიმატზე დამატებით, კიდე უფრო გააუარესებს და გააუარესა კიდევაც და ამას ჩვენ ნახავთ უახლოებს თვეებში. ევროკავშირი მკაცრად გმობს ძალადობას და მტკიცედ და ურყევად მხარს უჭერს მედიისა და შეკრების თავისუფლებას. ჩვენი ინვესტორი არის ამერიკელი, ამერიკის შეერთებული შტატებიდან და მეორე დღესვე, როდესაც ეს მოვლენები განვითარდა, მივიღეთ ჩვენ ასე ვთქვათ, მისგან წერილი და ინტერესი თუ რა ხდებოდა ქვეყანაში. ყველა ვინც თავს დაესხა მშვიდობიან მოქალაქეებსა და ჟურნალისტებს 5 და 6 ივლისს, ან ვინც წააქეზა ძალადობა, უნდა გამოვლინდეს, იქნას დაპატიმრებული და უნდა წარსდგეს სასამართლოს წინაშე კანონის სრული სიმკაცრით. ის, რაც ყველაფერი ჩვენ დღეს გვაინტერესებს, ეს არის სახელმწიფოებრიობის შენარჩუნება და სტაბილურობა. სტაბილურობა განაპირობებს ეკონომიკურ განვითარებას, ინვესტორების მოზიდვას და პირდაპირ გეტყვით, იმ კადრების შემდეგ, რაც ჩვენ ნახეთ, 50-მდე ჟურნალისტი ესე უმოწყალოდ რო გაუსწორდა იგივე შენი ქვეყნის მოქალაქეები და ჩვენ გვინდა რომ ვასილ ჰუდაკმა და სხვადასხვა ჩვენმა მრჩევლებმა და ამ შემთხვევაში იმ ადამიანებმა, ვისაც ინვესტორებთან აქვს ამ შემთხვევაში კონტაქტი, მოიზიდონ ინვესტორები. გამორიცხული. შესაძ ქვეყანაში დღეს უკვე მედია ამხელა პრესის ქვეშ არის. ჩვეულებრივი მოსახლეობა, ანუ ქუჩებში დარბიან და ძალადობენ, მათ შორის ტურისტებზე, ჩვეულებრივი მოქალაქეებზე, აქ რა ინვესტორს უნდა ველაპარაკოს. საერთოდ ჩვენ უკვე გვითანაბრებენ ელემენტარულად აფრიკის ყველაზე ჩამორჩეულ ქვეყნების დონეზე. სადაც გვიჭირს, რომ ქვეყნის გარეთ თანხები მოვიზიდოთ ამ ჩვენ რეგიონში და კიდევ უფრო რთული გახდება ჩემი აზრით ეს მოცემული. ძალიან რთული ყოფილა დამოუკიდებლობის მოპოვება, მაგრამ უფრო რთული ყოფილა აი 30 წელიწადი, რომელიც ჩვენ ახალთაობას გვეგონა, რომ მარტივად შევძლებდით ქვეყნის განვითარებას. ქვეყანაში ძირითადი ცვლილებების მომენტი არის ძლიერი საშუალო ფენა. ხო, ის ხალხი, რომელსაც რაღაც კონკრეტული შემოსავალი აქვს და დამოუკიდებლად გრძნობს თავს. რაც უფრო სუფთი იქნება ეს ფენა და რაც უფრო მეტი ხალხი იქნება პირდაპირ დამოკიდებული, მათ შორის სახელმწიფო დოტაციაზე, სუბსიდიაზე, მით უფრო ადვილი, საკონტროლებელი შეიძლება იყოს ეს პიროვნება. ამიტომაც, აგარც მაგაზე პასუხი თუ ვის შეიძლება ეს აწყობდეს.